საზაფხულო დასაქმების პროგრამის მონაწილეებს კი საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ვერა ქობელია რუსთავის თეატრში შეხვდა. რუსთაველი სტუდენტები პროგრამის ფარგლებში მოსახლეობის მოქალაქეების საყოფაცხოვრებო პირობებს იკვლევენ. ისინი ერთი თვის განმავლობაში თვითმართველობის სამსახურებში მუშაობისთვის 500 ლარს მიიღებენ. მერიისა და საგრებულოს მთავარი სპეციალისტების ხელფასის, რაც ამ ხელფასის თანაბარია, მიუხედავად იმისა, რომ ქვემო ქართლის გუბერნატორის პირველმა მოადგილემ სტუდენტებთან მთავრობის საარჩევნო პროგრამაზე ისაუბრა. მეცხრეახთან საუბარში დასაქმების პროგრამის არჩევანთან კავშირი უარყო მამუკა ჩიქოვანის თქმით, საცხოვრებელი პირობებისა და საბინაო ფონდის შესახებ თვითმართველობას მონაცემთა ბაზა აქამდე არ ჰქონდა. ესა ჩვენი ყოველდღიური სამოქმედო პროგრამა და შესაბამისად მომავალი ასე ვთქვათ წლების განმავლობაში, შემდეგი წლების განმავლობაში ამაზე იქნება ორიენტირი გაკეთებული ადგილობრივ დონეზე და ცენტრალურ ხელისუფლების დონეზე. რამდენიმე მნიშვნელოვანი მიზეზი აქვს ამ პროგრამას. პირველ რიგში 4000-ზე მეტი ადამიანი, სტუდენტი საქმდება ეკონომიკის სამინისტროში, 1800 არის ჩართული ამ პროგრამაში. პროგრამა, რომელიც მოგცემთ საშუალებას შექმნათ ბაზა, საბინაო ბაზა, რომელიც საქმე არ არსებობდა საქართველოში. სოციოლოგიურ კვლევას ვატარებთ რუსთავის მასშტაბით, ეს არის საცხოვრებელი პირობების კვლევა. მივდივართ მოსახლეობასთან, ვიკვლევთ მათ საცხოვრებელ პირობებს, რა პირობებში უწევთ მათ ცხოვრება, შემდეგ ეს შედეგები იგზავნება განათლებისა და ასევე ეკონომიკის სამინისტროში.